გამოცხადებით დღესაც აიუსო საინტერესო ვიდეოები, სადაც როგორც წესი კურიოზული, საკმაოდ სახალისო საინტერესო ვიდეოებია ასახული. Социальный ксельщик дрес ам кадрабзе ძალიან ბევრს იცინოდნენ. Რამდენიმე კადრმა შეაშინა კიდეც ვებ მომხმარებლები, თუმცა თავარია რომ ისინი პოპულარული იყო და შესაბამისად ვებ ნიუსი კოლას გთავაზობთ თქვენი განწყობისთვის. What's wrong, Mom? What's wrong? Look! The black bathroom drink! And what is it? Drug is ice! I'm not stupid! That's a drink, Mom. That's not drug. No! It's ice! Ice is shaggy. Drug is so creepy. Really? Yes! And who's talking now? Him! Your grandson! No! No more drink is stupid! Right? Because it's ice! Yeah, and what does it do? What they do? It's a